მოგესალმებით, მეგობრებო, როგორ ხართ, ჩემოკარგებო. მე დაგიბრუნდით და ძალიან შორს არ შეძარწავსულა, რადგან მე ყველა თითოეულ თქვენი კომენტარს ვკითხულობ და ძალიან დიდი მადლობა. მე ძალიან მიყვარხართ და ძალიან დიდ ადგილს იკავებ ჩემ ცხოვრებაში. დღეს მინდა რომ გაგიზიაროთ ძალიან, აი ძალიან გემრიელი და უმარტივესი ტორტის რეცეპტი. ეს ტორტი მე ვიპოვე ერთ-ერთ ჩვენს რესტორანში, ერთი კურისტინ ვიყავით რესტორანში და ეს ტორტი რომ დავინახე, მეთქი ეს რა სასწაული რა არის, ხო? და ამ რეცეპტში არის ფირფიტების მაგივრად ჩოვლებრივი თხელი ბლინები. ამიტომ ახლა მე და თქვენ დავაცხოთ ძალიან ბევრი ბლინი, რომ მაღალი ტორტი გამოგვივიდეს. დარწმუნებული ვარ, გაგიგიათ ეს ტორტი და არავის არ უცდია ჯერჯერობით ალბათ სახლში. ძალიან მიხალია მინდოდა რომ მეცა და ეს ჩემი ღუმელი ხმას იღებს. ამიტომ დავიწყოთ, გაჩვენებთ როგორ გავაკეთებ ჩემს ბლინების ცომს, ჯერჯერობით კარგი თხელი ცომი. და შემდეგ კი დავიწყოთ და ახლა გაკეთება. მე გადავწყვიტე რომ შაქარი არ დავუმატო ჩემს ცომში, რადგან კრემიც იქნება ძალიან ისეთი ტკბილი, ამიტომ არ მინდა შაქარი. აქ მაქვს ფქვილი, ახლა დამჭერდება 250 გრამი ფქვილი და აქ მაქვს თბილი რძე, რომელიც ხედავთ, 500 გრამი და მილილიტრი, როგორ არის, ხო, 500 მილილიტრი, ხო, 500 მილილიტრი. აი ასე, ახლა ავწონოთ ჩვენი ფქვილი. ასე 250 ზუსტად. ასე, ახლა დავუმატოთ 4 კვერცხი და ავთქვიფოთ ფქვილი და კვერცხი. ალბათ 2 ვანილს დავუმატებ და ახლა იქით რას დავფიქრდი. სადაც უკეთე უმატებენ ლინების ცომში. არ ვიცი, აბა მითხარით, მეგობრებო, მე რა ვიცი, მე ყველგან უმატებ სოდას, ვანილს, ტკბილ რამეებში ვანილს ყოველთვის უშვები. რა ვიცი, დავუმატებ ალბათ ხო სოდა თუ არ უნდა. არ ვიცი, დამავიწყდა, იყოს სოდაც იყოს და ახლა კარგად ავთქვი. ახლა ცოტახანი დაასვენეთ თქვენი ცომი და შეიძლება მე კიდე გაგვისხელდეს. ამიტომ ცოტახანი დავასვენე. მე ყოველთვის პირველი ორი ბლინი მისკდება, მიფუჭდება, არ გამომდის როგორც მინდა. აი ახლა დავაკვირდი რომ ჩემი ცომი იყო ძალიან სქელი, ამიტომ დავუმატე რძე. ამიტომ ასე დააკვირდით თქვენი ცომი როგორი არის. შეიძლება ჩემი გრამები საერთოდ თქვენ არ გამოგადგეთ და ძალიან სქელი ან ძალიან თხელი გამოგივიდეთ. ამიტომ სანამდე კარგი ცომი გამომივიდა, 1-2 ბლინი რა თქმა უნდა გამიფუჭდა ესე ბჭყალებში, რადგან ძალიან გემრიელად შეიჭაბა შემდეგ შოკოლადი წასმული ზემოდან. კრემისთვის დაგჭირდებათ შაქრის პუდრი 250 გრამი და ძალიან ცხიმიანი ნაღები. ჩვენთან დაიძახიან ქრემ ფლუორეტ.
ესე 400 მილილიტრი. დავთქვეპავთ მიქსერში, იქამდე სანამ შაქარი და ჩვენი ნაღები ერთმანეთში კარგად არაირება და გახდება ფუმფულო და ჰაეროვანი. კრემი გამოდის ძალიან ჰაეროვანი და ფუმფულა. და ახლა დავიწყოთ ყველაზე საინტერესო, ეს არის ჩვენი ტორტის აწყობა. თხელი პირით ვუსმევ კრემს და თითო-თითო ბლინით ვაწყობ ტორტს. თქვენ და თქვენი ფანტაზია როგორც ყოველთვის მეაქ დავადნობ თეთრ შოკოლადს, მარწყვებს მოვუწყობ და მოვასხავ თეთრ შოკოლადს. ვერ წარმოიქნით რა გემრიელია. დიდი მადლობა რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს, ძალიან მალე შევხვდებით ახალი ვიდეოთი. ნახვამდის ჩემო კარგი, ძალიან მიყვარხართ.